ფეხბურთი თუ ძალიან გიყვარს, ძველი მოთამაშეების გვარების გახსენების პროცესში ალბათ უამრავი ახალი მეგობარი შეგიძენი. ფეხბურთის ფანებს ეზოში, ფორუმზე თუ სკოლის მერხზე მოყოლილი ათასობით ისტორია გვაერთიანებს, რომლებიც ჩვენს მოქმედ და მომავალ გმირებს უკავშირდება. ეს ხალხი თამაშობდნენ გუნდებში, რომელთა ფორმის ფერი, ლოგოს დეტალი თუ მაისური სპონსორი ისეა დალექილი ჩვენს გონებაში, როგორც ნებისმიერი მაგარი გოლი. ამ გუნდების გამო ვიცით, რომ ფეხბურთში შეიძლება ყველაფერი მოხდეს. მაგალითად, ჩამოწერილი კაბოვერდელი შვედი მოედანზე გამოვიდეს და სახლიდან შორს უდიდესი გარდაქმნების მიზეზი გახდეს. დიღომში გაზრდილი კალჩოს რუქი რამდენიმე თვეში მარადონას მემკვიდრეობას ხელით შეეხოს. ან კია ჯურაბჩიანის მაქინაციები ფერგის კარიერაში მეორე სუნთქვის წინაპირობად იქცეს. ფეხბურთის რომანტიკული მხარე ასეთი ამბებით ცოცხლობს და ამ თამაშს ისეთად აქცევს, როგორიც ყველას გვიყვარს. ამ გადაცემაში ძველ გუნდებს გავიხსენებთ. ამოგქექავთ ისტორიებს გამარჯვებებსა და მარცხებზე და გავარჩევთ, ამ გუნდებზე ფილმს რომ იღებდნენ, რეჟისორი ვინ იქნებოდა და ვის მუსიკას სკავს მათი თამაში. მოკლედ ეს გადაცემა ქუჩები რომ არ ივიწყებენ, მაგათზეა.